თუ ერთხელ მაინც მოხვედრილი ხართ დიდი დიღმის ტერიტორიაზე და აგიულიათ ბარონდებაის ქუჩაზე, მიხვდებით, რომ ერთი და იგივე ადამიანის შემოქმედება აუზიანი სახლები, რომელიც მაქსიმალურად გავს ერთმანეთს, ასევე ძალიან განსხვავდება ინტერიერში და თუნდაც ექსტერიერის კუთხით ერთმანეთისგან, ერთი და იგივე ადამიანის მიერ არის აშენებული. კონკრეტულად ეს სახლიც მისი აშენებულია, ეხლა არის დასრულებული, იყიდება, ვისაც გაინტერესებს $420,000 შეგიძლიათ გადახვიდეთ და ლინკზე ნახოთ. რაც შეეხება აღწერილობას, 450 კვადრატია მიწის კვადრატულობა, 310 კვადრატია თვითონ სახლი და ჩვენ რო დავიწყოთ შემოსასვლელის ნაწილზე საუბარი, პირველი რაც თვალში გვხვდება და რითიც შეიძლება ერთმანეთისგან გამიჯნოთ ესეთი ტიპის სახლები დანარჩენი არც თუ ისე ლამაზი მშენებლობებისგან, ეს არის ჭიშკარი და შემოსასვლელი ღობის ნაწილი, რომლის წინაც ასევე საომავლოდ არის ხოლმე პატარა-პატარა გამწვანება, ამაზეც ძრუნავს მესაკუთრე და საინტერესოა და გამოსარჩევი იმით არის, რომ სხვა სახლებისგან და ეზოებისგან გამოგარჩევს. ჭიშკრის ნაწილზე კი გითხარით, რომ ძალიან ლამაზია და ცერად არის გაკეთებული თვითონ ეს რკინის პანელები და რაღაცა კუთხით გარედანაც ჩანს ის სილამაზე, ერთ მანქანაზე გათვლილი ადგილი, რომელიც რამოდენიმე სახლზე ვნახეთ, რომ გადახურულიც არის. ესეც რა თქმა უნდა სურვილის ამბავია, როგორც კი შემოდიხარ აქვე ხდება მოლის ნაწილი, განსხვავება სხვა სახლებისგან ის არის, რომ ძირითადი ნაწილში აქეთ არის ხოლმე აუზი, უფრო წარმოსადეგია, თუმცა ამ შემთხვევაში გადაწყვიტა მესაკუთრეებმა მშენებელმა, რომ უკანა მხარეს გაეკეთებინა და ვნახოთ და შევადაროთ, როგორ შეედრება ერთმანეთს. ძალიან საინტერესო ასევე არის ფილები, რომელსაც ბუნებრივად აი ეს სიმწვანე ყოფს ერთმანეთისგან, ულამაზესი განათება, რომელიც ძალიან უხდება ამ ყველაფერს და საღამოს ნაწილში ერთ-ერთი გამორჩეული ნაწილია, როდესაც თქვა სახლში შემოდიხარ. აქეთ გვაქვს ესეთი მოსაჯდომი საინტერესო სივრცე, შენ მეგობრებთან, ოჯახის წევრებთან ერთად შეგიძლია დაждდომა, ვიტრაჟული ფანჯრები, ალუმინის ორივე მხარეს და ალუმინის კარფანჯარაზე ხშირად ვსაუბრობთ, რომ დეფორმაციას არ განიცდის. მიუნხენით არის გალესილი და ერთ-ერთი გამორჩეული კიდევ რაც ასევე უნდა ვახსენოთ, ეს არის ხელოვნური ქვა. თავიდან ყველას შეიძლება ბუნებრივი ეგონა, თუმცა ამის პლუსიც ის არის, რომ საღამოს დადგომასთან ერთად ეს შუქი საკმაოდ მარტი კუთხით ეცემა და ალამაზებს ამ ყველაფერს და საკმაოდ მარტივად არის გასაკეთებელი, როგორც ყალიბი, ისე ყალიბში ისხმევა, როგორც ბლოკი და მარტივად ასაწყობია. რაც შეეხება ქვედასართულს, 310 კვადრატია მთლიანად სახლი, ქვედასართულზე განლაგებულია მისაღების სივრცე, ჰოლის ნაწილი, კაბინეტი, სველი წერტილი, კიბე, ძალიან ლამაზი, უამრავი განათება და სამზარეულოს მხარე. სანამ სამზარეულოზე განავინაცნობდეთ, მინდა გითხრათ, რომ აი აქ არის ესეთი დამალული კარადა, რომელი კარადაც დიდი ხნის მერე აღმოაჩინეთ, თავიდან კედელი გვეგონა და ძალიან ლამაზია, რომ თქვა არც სახელური და არაფერი არ აქვს. აქეთ მხარეს არის კარგი ზომის სამზარეულო, რომელიც 6 ადამიანზეა თქვა განკუთვნილი მაგიდის კუთხით, ეს არის იუსკში შეძენილი მაგიდა. ლაბორატორია ჩემ სახლშია შეძენილი ესეთი ლამაზი ფერის სკამები და ასევე ბრენდარის პროდუქტია ეს განათება ლენტური სტილით, რომელი ლენტური განათება თითქმის ყველა ოთახშია გამოყენებული. სამზარეულოში გვაქვს სულ 3 ფერი, ხე, მუქი და თეთრი. ლამინატი თითქმის ყველგან გარდა სველი წერტილის არის ერთნაირი, რომ გადასვლებთან პრობლემა არ ქონოდათ. ვისაც მსგავსი ტიპის ლამინატის შეძენა გინდათ, კი იცით, რომ ჯაუკენი არის ჩვენი სპონსორი და მათ უკვე გადაწიეს თავიანთი გრაფიკი 9 საათამდე, ასე რომ სამსახურს რო დაამთავრებთ, შვიდად შეგიძლიათ მიხვიდეთ და შეიძინოთ ნებისმიერი სახის არემონტო მასალა და მოსაპირკეთებელი მასალები ასევე. ჩაშანებული მაცივარი ულამაზესი და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ აქ არ იყოს ეს ჩაშანებული, რაზეც ხშირად გვაქვს ხოლმე ჩვენ გამომწერებთან საუბარი და თქვენი აზრით საინტერესო იქნება, რომელი უფრო მოუხდებოდა. მოლდინგებით არის გალამაზებული თეთრი კედლები, რომელიც თავისთავად მცივია, თუმცა მოლდინგების ერთი შეტანა საკმაოდ ელფერს წენს ამ ყველაფერს. რაც შეეხება მისაღების ზონას, საკმაოდ დიდი ზომის მისაღებია, გამჭოლია, განათება, აქედან მზის შოქი გირტყავს, აქედან შეგიძლია აუზით მიიღოს სიამოვნება და შენ ოჯახის წევრებს შეხედო და ალკვირდე ბავშვებსაც. ეს ლენტური განათებები ვახსენეთ და აი ამ მისაღებს სივრცეს რაღაცნაირად აი ამ ნაწილს ტელევიზორის მხარეს გამოყოფს. საკმაოდ ლამაზი, თუმცა არ მგონია რომ პრაქტიკული იყოს აი ეს სავარძელი. რბილი ნამდვილად არის, თუმცა ეს ხელები ცოტა უცნაურად მაქვს ფილმის ნაიარევის სახეში მგონია, თავი დუბლიორი, ზუსტად ეგეთი თითქმის ესეთი სკამი აქვს. თუმცა ლამაზია ძალიან, ასევე ლამაზია ეს ლენტური განათება, რომელიც აი ამ კარადას და
კარადის ქვედა ნაწილს ერთმანეთთან ესე აერთიანებს და წარმომიდგენია თქვა ჩუქი რომ ჩააქრო და ჩააბნელო აქაურობა, უკვე გამოყოფს აი ამ ნაწილს ტელევიზორის მხარეს. აქვე გვაქვს ასევე 8 ადამიანზე გათვლილი ძალიან ლამაზი მაგი და თავისი სკამებით, მარმარილოსებრი ზედაპირი აქვს, რომელიც იშლება და შეგიძლიათ თქვა თქვენ მეგობრებთან თუ დიდი ოჯახი ყავთ ან დიდი სამეგობრო ყავთ, შეგიძლიათ მოატრიალოთ, გაშალოთ და იქვე მიიღოთ სიამოვნება. ბრენდ არისვე თითქმის ერთი სტილის განათება, ესეც ქვედა სართულზე გვაქვს უკვე კაბინეტი დამატებით, გვაქვს სველი წერტილი. ერთადერთი მინუსი ამ სახლის არის ალბათ რადიატორები, რომელიც როგორც კი შემოვედით, შემომჩნიეთ და ამის გადაკეთება ორნაირად შეიძლება. ან რა თქმა უნდა, უნდა შეცვალო თქვა სხვა ფერით ჩვენი აზრით, ან უკვე შეფუთო, რომელიც შესაფუთიც უკვე წინა ვიდეოში ქონდა. ულამაზესი კიბე, რომელიც აი ამ ადამიანების ყველა სახლს გამოარჩევს თავისი განათებით, თავისი შუშით, რომელიც ერთმანეთთან არაფრით არ არის გადაბმული, არც რკინის თქვათ სვეტი არ აკავშირებს. აქეთ გვაქვს უკვე დიდი ზომის სველი წერტილი, რომელს სველი წერტილშიც გამორჩეული არის ვიზუალი, რა თქმა უნდა, ასევე აი ეს სარკე, რომელიც სარკითაც მარტო ფანტასტიკურად შეგიძლიათ მიიღოთ სიამოვნება. ეხლა ჩვენ ავიდეთ ზედა სართულზე. ეზოს ბოლოსთვის დავიტოვებ. საკმაოდ მარტივი და პრაქტიკული კონფიგურაცია აქვს. ზედა სართულზე არის საძინებლები, არის ორი სველი წერტილი, ერთი მასტერ ბედრუმი თავისი სველი წერტილით, მეორე არის სტუმრებისთვის განკუთვნილი, აქეთ-იქით არის საძინებლები, ვაკოს მხარეს არის კიდე სველი წერტილი და ორი საძინებლები, რომელსაც გაჩვენებ. ლამაზი ასევე აი ეს ეგრეთ წოდებული კორიდორის ტიპის გამოსასვლელი, თუმცა შევიტანდი რამოდენიმე ნახატს, რომ უფრო გამეხალისებინა აქ გამოსვლა. სველი წერტილი თითქმის ისეთივე სტილის, როგორც ქვედა სართულზე. განსხვავება არის მხოლოდ ფილის ფერში, რომელიც აქ არის გამოყენებული, თუმცა ესეც ზუსტად იმ სტილის არის, რომელიც სტილი ალბათ ყველას მოეწონება. მეორე ყველაზე დიდი ზომის საძინებელი, რომელიც მზის შუქით არის გაჯერებული. ვთქვით, რომ აღმოსავლეთის მხარეა და მთელი დღის განმავლობაში აი ამ მხარეს არის უკვე მზის სხივები. ამ სახლის მშენებლების და დიზაინერის გადაწყვეტილებით, რომელმაც ძალიან მაგარი ხაზი ამოირჩია, საძინებლის უკანა მხარეს აი ესეთი არაგამოყოფილი, ნახევრად გამოყოფილი საკარდერობის სივრცე, რომელიც საკარდერობის სივრცეც ძირითადად უფრო ეს სიამოვნებად ქალბატონებს აი ამ ნაწილში, ეს არის მეიქაპისთვის, ეგრეთ წოდებული მეიქაპისთვის განკუთვნილი სივრცე. აქედან შეგიძლიათ უკვე გადაინაცვლოთ აივანზე, რომელი აივანიც აქვს აი ამ ორ ყველაზე დიდ საძინებელს. საერთო და ეხლა შევიდეთ ეგრეთ წოდებულ მასტერ ბედრუმში, რომელ მასტერ ბედრუმშიც გვაქვს უკვე დამატებით სველი წერტილი, რომელიც სველი წერტილიც არის ჩემთვის ძალიან ლამაზი და ვფიქრობ თქვენი აზრიც უნდა დააკომენტაროთ, როგორ შეიძლება აი აქ ავსო აბაზანა მიიღოს სიამოვნება, ორი ხელსაბანი, რომელზეც ხშირად კამათობენ ხოლმე ჩვენი გამომწერები, საინტერესო ასევე დააკომენტარეთ თქვენი აზრით, დიდი ზომის სარკე, შავი მარმარილოსებრი ფილები, რომელიც აქვე ძალიან ლამაზად შემოდის და ეს ლენტური განათება, ჩემი აზრით, კიდევ არის ერთ-ერთი ულამაზესი ნიშანი იმის, თუ როგორ შეიძლება ადამიანმა თავისი ხედვით შეიძლება ითქვას გამოუსწელმა ამ საკითხში გადაწყვიტო აი ეს დიზაინი ლამაზად. აქვე გვაქვს ისევ ესეთივე საგარდერობო სივრცე, აქედანაც უკვე გავდივართ აივანზე, მაგრამ ეხლა ვფიქრობ, რომ ჩვენ გადავინაცვლოთ სახლის უკანა მხარეს, სადაც დავიტოვით აუზი თავისი გამწვანებით. რაც შეეხება უკანა მხარეს, იმის მიუხედავად, რომ 450 კვადრატი შეიძლება ადამიანს ეჩვენოთ არც თუ ისე დიდი ზომის მიწის კვადრატულობა, ამ სახლის არქიტექტორმა და მშენებელმა საკმაოდ კარგად დააპროექტა, შუაში დადგა ზუსტად სახლი, წინა მხარეს ხიბლი და სილამაზე კი ვნახეთ, თუმცა აი ამ ნაწილზე რაც შეიძლება ითქვას, შეგიძლია გამოხვიდე ოჯახის წევრებთან ერთად, ზაფხულის ცხელ დღეებში მიიღოს სიამოვნება აუზით. აუზი არის 30 კვადრატი, თავის ფილტრაციით, თავისი გათბობის სისტემით, განათებები არის მთელს პერიმეტრზე და იმის გათვალისწინებით, რომ წინა მხარე მეტნაკლებად შეიძლება ხმაურიანი იყოს მანქანის გასვლის და მანქანის მოძრაობიდან გამომდინარე, აქ გვაქვს უკვე ძალიან მოტეხილი, ძალიან კარგი სივრცე, რომელიც სივრცითაც შენ და შენ ოჯახის წევრებს შეგიძლიათ სიამოვნების მიღება, გამწვანება ყველგან არის და ეს არის ერთ-ერთი ეგრეთ წოდებული ფიშკა ამ ადამიანის, რომ
წინა მხარესაც და უკანა მხარესაც მაქსიმალურად ცდილობს შექმნა სიმწვანე. ეს სიმწვანე მოლის სახითაც შემოდის და ეს უკვე პრაქტიკულობიდან გამომდინარე ვფიქრობ, საკმაოდ კარგი იქნება ოჯახის წევრებისთვის, მით უმეტეს პატარა წევრებისთვის, ბავშვებისთვის, რომლებიც ფეხშეშველები ირბენენ, ცვლიან ბალახზე და შეგიძლიათ პატარა ლექსიც მიაყოლოთ. რაც შეეხება აი ამ ზონას, ეს ზონას ალბათ ერთ-ერთი გამორჩეული ზონაა შეკრების, ყავის, ჩაის დალევის, საუზმის, თუნდაც მეგობრების, სათამაშოთ და ასე შემდეგ. ეს უკვე თქვენთვის მომინდია, თქვენ რა სივრცეს და რა ზონას დაარქმევთ ამ ყველაფერს. აქვე ძალიან დიდი თხოვნა მაქვს, რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი, დააწვეთ ზარის ღილაკს, მიაკითხოთ ჩვენ მეგობარ კომპანიას ჯაუკენს, სარემონტო მასალების ყველაზე დიდი შოურუმის ფლობელს და კიდევ ერთი თხოვნა, თუ იმეს გაქვთ საინტერესო უძრავი ქონება, ინტერიერის ან ექსტერიერის კუთხით, მოვალთ, არ დაგზადებით, გადავიღებთ სრულიად უფასოდ. ხა კი წავედით.